მოგესალმებით, დღევანდელ ეპიზოდში ვისაუბროთ პროდუქტებზე, რომელსაც სხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკისგან განსხვავებით შედარებით ნაკლებად ვიცნობთ. მოსამული პროდუქცია გვეხმარება სახლში კომფორტული და ჯანსაღი გარემოს შექმნაში, ის ასევე იდეალური არჩევანი იქნება ნებისმიერი ტიპის ოჯახისა და ადამიანისთვის. დღევანდელი ჩვენი ვიდეო ბლოგი ჰარის გამწმენდებს და დამატენიანებლებს შეეხება, კერძოდ კი ფილიპსისა და პანასონიკის ბრენდის ინოვაციურ მოდელებს. მოდით, სანამ კონკრეტული მოდელების აღწერაზე გადავალ, მოკლე შესავალს გავაკეთებ, თუ რატომ უნდა შევიძინოთ ამ ტიპის ტექნიკა და რა უპირატესობები აქვთ მათ. ჩვენი და ჩვენი ახლობლების ჯანმრთელობისთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რას ვსუნთქავთ. ცხოვრების აქტიური ტემპიდან და მანქანების სიმრავლიდან გამომდინარე ქალაქში მშრალი და მტვიანი ჰაერია, რის შედეგადაც ხშირია რესპირატორული გართულებები, ალერგია და სხვა სახის პრობლემები. Საბედნიეროდ, თანამედროვე ტექნოლოგიები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სახლში არსებული ჰაერის ტენიანობა და სისუფთავე გავაკონტროლოთ, რაშიც სწორედ ჰაერის გამწმენდი და დამატენიანებელი დაგვეხმარება. გამწმენდი ფილტრების დახმარებით ეს მოწყობილობები ათავისუფლებს ჰაერს ბაქტერიებისგან, ალერგენებისგან და მტვრის ნაწილაკებისგან. კარგად უმკლავდება ობს და სხვადასხვა არასასიამოვნო სუნსაც. თუ კი გყავთ მცირეწლოვანი ბავშვები, გაწუხებთ ალერგია, სახლში ცხოველები გყავთ, გამწმენდი ნამდვილად კარგი შენაძენი იქნება. რაც შეეხება ჰაერის დამატენიანებლებს, იგი ამატებს ტენიანობას და გვეხმარება მშრალი ჰაერისგან გამოწვეული პრობლემების პრევენციაში. მოცემული პროდუქტი იდეალურია მათთვის, ვისაც ასთმა ან გამომშრალი ჰაერისგან გამოწვეული რესპირატორული გართულებები აქვს. მოდით უკვე დღევანდელი მოდელების აღწერაზე გადავიდეთ. დავიწყოთ იმ კომპლექსური და მულტიფუნქციური იაპონური ხარისხის გამწმენდის მიმოხილვით, რომელსაც Panasonic გვთავაზობს. ეს ჰაერის გამწმენდი სულ რაღაც 8.6 კილოგრამს იწონის და მარტივად თავსდება სახლში. საჭიროებს მხოლოდ დღენის წყაროს. მისი რეზერვუარი 2.3 ლიტრამდე წყალს იტევს და საათში 500 მილიგრამამდე ხარჯავს. კონკრეტულად ეს მოდელი ეფექტურად 40 კვადრატული მეტრის ფართობზე მუშაობს, თუმცა ასევე შეგიძლიათ შეეძინოთ ამავე სერიის უფრო დიდ ფართობზე გათვლილი მოდელებიც. მოცემული მოდელი რამდენიმე სხვადასხვა ტექნოლოგიით მუშაობს. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ნანო ი ტექნოლოგია, რომელიც არამხოლოდ ასუფთავებს ჰაერს, არამედ უზრუნველყოფს ტენიანობის მისაღებ დონესაც. ნანო ი ტექნოლოგია წყლის ნაწილაკებში მასზე 300-ჯერ უფრო მცირე რადიკალებს უშვებს, რისი დახმარებითაც პანასონიკი ახერხებს უსიამოვნო სუნის მარტივად გაქრობას. ვირუსების, ბაქტერიების, მიკრობების შეწოვას და ამ ყველაფერთან ერთად შეუძლია ოთახში არსებულ ქსოვილებში ღრმად შეღწევა და როგორც მათი, ისე ავეჯის უფთა მდგომარეობაში შენარჩუნება. Panasonic-ი ენერგიის ჭკვიანური დაზოგვითაც გამოირჩევა. ეკონავი ტექნოლოგიის სენსორებს შეუძლიათ ოთახში არსებული სიტუაციის გაკონტროლება, ისინი რეაგირებენ მოძრაობაზე და შუქის ინტენსივობაზე, რის შედეგადაც მოდელი არეგულირებს მუშაობის სიმძლავრეს ენერგიის დაზოგვისთვის. ღამის მუშაობისას კი სპეციალური რეჟიმით ენერგიას 60%-მდე ინახავს. ფილტრების დახმარებით Panasonic-ს ბაქტერიის, მტვრის, ობისა და ალერგენების 99.7%-იანი ეფექტურობით შეწოვა შეუძლია. ფილტრის მოხსნა და გასუფთავება საკმაოდ მარტივია და ბრენდი გარანტიას გაძლევთ, რომ მათი გამოცვლა დიდი ხნით არ დაგჭირდებათ. თუ კი მძლავრ გაწმენდს ეძებთ, რომელსაც ჰაერის დატანიანება და გარემოს სისუფთავეს უზრუნვა შეუძლია, Panasonic-ი იდეალური არჩევანი იქნება. მისი შეზენისას კი 3-წლიანი გარანტიით ისარგებლებთ. გადავიდეთ ფილიპსის ჰაერის გამწმენდზე. ეს კონკრეტული მოდელი სადა დიზაინით გამოირჩევა, კორპუსი აქვს ინდიკატორი, რომელიც ჰაერის დაბინძურების დონის მიხედვით ფერს იცვლის. თუ წითლად ანათებს, ესე იგი ოთახში დაბინძურების დონე მაღალია, თუ ლურჯად, ჰაერი სუფთაა. ზემოთ მხარეს გვაქვს დისპლეი, რომელზეც ჰაერზე არსებული ალერგენებისა და ბაქტერიების რიცხობრივი კონცენტრაცია ჩანს. დისპლეისთან ერთად გვაქვს სხვადასხვა ფუნქციის ღილაკი, რესეტი, ტაიმერი, სიმძლავრე და ავტორეჟიმი. ავტორეჟიმის გარდა ფილიპსის გამწმენდი გენერალურ ალერგენის, ვირუსისა და ბაქტერიის სპეციალურ რეჟიმებზეც მუშაობს. ფილიპსის ეს მოდელი 80 კვადრატულ მეტრამდე ფართობს მკლავდება და 20 კვადრატულ მეტრიანი ოთახის ჰაერს სულ რაღაც 9 წუთში ასუფთავებს. გამწმენდი შეგიძლიათ საძინებელშიც დადგათ, ხამე იგი კიდევ უფრო ჩუმად 20 დეციბალით მუშაობს და თქვენ სტილს არანაირად არ შეუშლის ხელს. Nanoprotect ფილტრებისა და VidaShield ტექნოლოგიის დახმარებით მოწყობილობა ბაქტერიების 99.99%-ს აკავებს, იგი იჭერს ისეთ მცირე ზომის ბაქტერიებსაც კი, როგორიც 0.3 მიკრომეტრია. იგი გვიცავს ისეთი მავნე აირებისგან, როგორიცაა ფორმალდეჰიდი. აქროლადი ორგანული ნაერთები ასევე იწევს არასასიამოვნო ან საჭმლის მომზადების შემდეგ დარჩენილ სუნს, თვითონ ფილტრები კი მარტივად შორდება და იწმინდება.
Специалуре Эресенс технологии. Дахмаребит ки Филипси амушавебс гаремоши арсабул информациас, рата дартмундес, ром хайрис ганцмендис параметрები შეესაბამება მოცემულ სიტუაციას და ამის მიხედვით არჩევს რეჟიმს. Филипсиის ბრენდია, რომელიც ყველასთვის ნაცნობი და სანდოა, თუ კი ამ კომპანიის ერთგული მომხმარებელი ხართ და ამავდროულად ამ კატეგორიაში ხარისხიან პროდუქციაზეებთ, Филипсиის ганцмендис საუკეთესო შენაძენი იქნება. Ახლა კი გადავიდეთ Филипсиის хайрис ганцмендис მეორე მოდელზე, რომელიც ზომით უფრო კომპაქტურია, როგორც ხედავთ. Ღილაკზე ხელის ერთი მარტივი დაჭერეთ Филипсиის ეს მოდელი 20 კვადრატულ მეტრამდე ოთახის ჰაერს დაახლოებით 30 წუთში იდეალურად წმენს. Როგორც წინა მოდელზე, ისე აქაც დისპლეი ბაქტერიებისა და ჰაერის კონცენტრაციას ასახავს და ფერების მიხედვით ოთახში ჰაერის დაბინძურების დონეს გვიჩვენებს. Მრავალშრიანი ფილტრების დახმარებით მოდელი ბაქტერიების 95%-ს აკავებს. Филипсиის ганцмენდი განსაკუთრებით კარგია მათთვის, ვისაც სახლში შინაური ცხოველები ყავთ ან ხშირად გაწუხებს სხვადასხვა ტიპის ალერგია. Ჭკვიანი მოდელი თავად გვანიშნებს, როდესაა ფილტრების ამოღება საჭირო, მათი გასუფთავება და ხელახლა ჩადება, რაც ძალიან მარტივია. Ганцменди მუდმივად ატარებს ოთახში ჰაერის სკანირებას და ამოწმებს ვირუსებისა და ბაქტერიების რაოდენობას ჰაერში, რის მიხედვითაც ირჩევს შესაბამის რეჟიმს, ენერგიის დაზოგვის ეფექტურ გზას და მუშაობის სიმძლავრეს. Გარდა ავტომატურისა, მისი რეჟიმები შეგიძლია თქვენი სურვილის მიხედვით დაარეგულიროთ: ინტელექტუალური ავტორეჟიმი, ტურბო ან ხამის რეჟიმი, რომლის მეშვეობითაც მისი დადგმა საძინებელშიც მოსახერხებელია, რადგან იგი ფაქტობრივად უხმაურად მუშაობს. თუ კი არჩევანის გაკეთება Филипсиზე გინდათ და უფრო მცირე ზომის მოდელს ეძებთ, მის აღები ფასით, მაშინ ეს მოდელი სწორედ თქვენთვის ყოფილა. დღევანდელ ეპიზოდში ჰაერის გამწმენდებისა და დამატენიანებლების უპირატესობები, კონკრეტული მოდელები და მათი ფუნქციები გავიცანით ერთად. მოცემული პროდუქტები ნებისმიერი სახლის აუცილებელი კომპონენტია, მით უმეტეს თუ ალერგიული ხართ ან სახლში ბავშვები ყავთ. Ганцменди და დამატენიანებელი ასევე იდეალურია სეზონური ვირუსების პრევენციისთვის და მათთვის, ვისაც შინაური ცხოველების ბიძვი აწუხებს. Panasonic-ისა და Philips-ის ეს მაღალტექნოლოგიური მოწყობილობები გარანტიას გაძლევთ, რომ თქვენს ოჯახში მუდმივად სისუფთავე და ჯანსაღი ჰაერი იქნება. Კიდევ უფრო დეტალური ინფორმაციისა და ფასების სანახავად ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს ეწვიეთ, მე კი შემდეგ ეპიზოდამდე გემშვიდობებით. Დროებით.